მეტა გახთენო ჩემპიონები და მე უთხარი გაგიჟდი მეთქი ბიჭო რადგინა მაგათი ჩემპიონობა მეთქი რა არის ის ახლა ნაპოლიზე რო თქო რომ ცუდად ითამაშაო ვიღაცები პირადში უროცოთ იღებენ რა სპეციფიკა აქვს მუშაობას იმ დროს როცა წინა წელს შენმა ბრჭყალებში კონკურენტმა სხვა მწვრთნელმა ყველაფერი მოიგო შოთი აიღო და ესე აიღო და ესე შემომიბრუნა და უყურე მარკო ამბას ეს მაკაცები ერთად რო ვითამაშებდით ფეხბურთს რო წავაგებდით მე ერთმანეთს ეჩხუბებოდით ხოლმე რა ეს რატო ქენი და ისე ქენი ეგ არის ფეხბურთი მაგიტო გვიყვარს მოგესალმებით ქალბატონო ბატონებო თქვენ უყურებთ 10 ფეხბურთზე მორიგ ეპიზოდ დღეს ჩვენთან სტუმრად არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სპორტული ჟურნალისტი და კომენტატორი ლევან სალუქვაძე ლევან როგორ ხარ როგორ თავს აჩი როგორ ხარ გამარჯობა. დიდი მადლობა ასეთ საინტერესო გადაცემაში მოწვევისთვის. აჩისთან საუბარი ქუჩაში იქნება სტადიონზე თუ სტუდიაში ყოველთვის სიამოვნებით. ბატონო, შეიძლება იგივე შემიძლია თქვა. ერთ-ერთი მოთხოვნადი სტუმარი იყავი ჩვენთან, ძალიან ხშირად გთხოვდნენ რომ გვესაუბრა ერთად და მაყურებელს დახლობით თემატიკას ვეთყვი, მაინც ოქტომბრის ნაკრებო მატჩებზე ვისაუბრებთ, ასევე განმულ მატჩებზეც ევროპულ ფეხბურთსაც შევეხებით და რა ვიცი, სამხრეთ ამერიკულსაც. ეროვნულ ჩემპიონატ თავისთავად და თავისთავად. პირველ რიგში სანამ მივალთ ეროვნულ ნაკრებამდე, ყველა რა თქმა უნდა ყოველთვის ყველას აინტერესებს ისეთი სახელი და გვარების აზრი ხუჩას ნებისმიერ თამაშზე, როგორც თქვენ ბრწანდებით და მით უმეტეს რომ ეხლა საკმაოდ ისეთი ვითარება არის ნაპოლიში ფიორენტინასთან მარცხის შემდეგ და როგორც სტუმარს პირველი მინდა გითხო შენი აზრით რა ტალღაზეა ნაპოლი ეხლა რას დაარქვევდი ამ მდგომარეობასაც ეხლა ნაპოლიში ხდება და ხუჩასთან პარალელში თავისთავად ხო ეს ძალიან სენსიტიური თემაა, იმიტომ რომ მთელი საქართველო უყვარდა ადრე ფეხბურთი თუ არ უყვარდა, ყველა ჩაბმულია, ხა ნაპოლის ყველა ნაბიჯი, ყველა ეპიზოდი არის განხილვის სფერო და პირდაპირ ეთერში ყველა უყურებს, ეს კარგია. როგორც ადრე დინამო თბილისი იყო, რომ მთელი ქვეყანა მოცხოვრით, ეხლა თითქოს ესეა ნაპოლი. რა ხდება რა სტადიაშია? ჩემთვის ეხლა პირადად, იმიტომ არა რომ რაღაც შორს ხედველი ვარ და წინასწარ მეტყველი ვარ, ნაპოლი არ არის ის გუნდი, რომ იყოს სუპერკლასის გუნდი, რომელიც ყოველ წელს უნდა გახდეს იტალიის ჩემპიონი. შესაბამისად, ესეთი გამონათებები მას აქვს პერიოდულად, ეგ ყავდა მარადონა, ახლა ყავდა კვარაცხელია და მიაღწია ამ შედეგს და კიდევ მრავალი წელი მოუწევს სკუდეტოს ლოდინი. თუმცა ხა ეს არნიშნავს, რომ უნდა გავარდეს, მაგრამ რომ იყოს ნაპოლი რა ვიცი, მეოთხე, მეექვსე გუნდი იტალიის. ანუ მოლოდინი არც ჰქონდა. სერიაში ნორმალური შედეგია ამ გუნდისთვის. თუნდაც გვარები ავიღოთ. ჩვენ გვიყვარს ჩვენი ხვიჩა და გვინდა რომ ოქროს ბურთის სიაშიც იყოს საუკეთესო ფეხბურთელი და ნაკრებში გვინდა რომ ყველაფერი იქნას, მაგრამ ეხა დიდი ბოდიში და ხვიჩა კვარაცხელია ნაპოლიში რო არ ყოფილიყო, ლობოტკაზე და ანგისაზე 99% საქართველოს მოსახლეობის არაფერი არ ეცოდინებოდა, იმიტომ რომ არ არიან იმ დონის ფეხბურთელი. კი ბატონო, ოსიმენი, დი ლორენცო, გასაგებია. ანუ ამ ფორმულით თავისთავად განუყოფელი ნაწილი იყო. მე ვფიქრობ, რომ ხო ჩეულებრივი გათვლადი ნაწილი იყო რა წელს. ეხლა სხვა არ არის ძალიან ცუდ ადგილას, ეხლა ორი თამაში წააგო ბოლო სერიაში ფიორენტინა და ლაციოსთან. ასე რომ ფიქრობ, რომ ჩვენ ინტერესი რაც არის იმაზე ვინერვიულოთ, რომ ბიჭმა კარგად ითამაშოს ისე როგორც დინეზესთან მაგალითად და ნაპოლის ეხლა თავს ნუ მოვიკლავთ თუ წელს ჩემპიონი ვერ გახდა. ეს პრინციპში ჩვენ ვთქვით ეს შარშანდელია ესეთი არაჩვეულებრივი სეზონის მერე, რომ წელს განსაკუთრებულად რთული სეზონი მოუწევს ნაპოლის, რა თქმა უნდა შეიძლება არ იყოს ჩვენ ყოველთვის გვაინტერესებს მეტად, ბევრად უფრო მეტად ნაპოლის პოზიციები კი არა, ხუჩას პოზიციები და კარგ ფორმაში იყოს, კარგად ითამაშოს, აქტიური იყოს, გოლი შეაგდოს, ასისტი გააკეთოს და ეს უფრო გვახარებს, რა თქმა უნდა, ამასთან ერთად თუ მოიგებენ კიდევაც განსაკუთრებულად გაგვიხარდება, მაგრამ მე ვთქვი, რომ თუ წელს ოთხეულში მოხვდება ნაპოლი, ალბათ იქნება კარგი სეზონად ჩაითვლება იმ სეზონის მერე, იმიტომ რომ ძალიან რთულია ერთი, მეორე რომ თუ შენი თქმის არ იყოს რეალურად ვიტყვით სერია A-ში ვინ არის ტოპ გუნდები, ის 4 გუნდი შარშან, ესე იგი ყველა ცუდად გამოიყურებოდა ძალიან, ეს არის ესე იგი მილანი, ეს არის იუვე, გვიან გამოფხით თუნენ და ეს არის ინტერი, რომელიც ბოლოს აკრიფა, მაგრამ ვერ დაეწია და
ყველაზე საინტერესო იყო რომ მთელი სეზონის მანძილზე ფაქტიურად ლაციო იყო მეორეზე, გავიდა მეორეზე და ხსენება ამ გუნდის საერთოდ არ ყოფილა, ვითომ ლაციოსთან წარგება თითქოს სირცხვე. ხო, ანუ ამდროს ლაციო სულ მეორეზე იყო ფაქტიურად მთელი წელი რა და სათვალავში არ იცვლებოდა, იმიტომ რომ ნუ ლაციოც შეიძლება იუვენტუსი არ იყოს, ინტერი და მილანი და რა თქმა უნდა აი ეს პრობლემა რა თქმა უნდა ხა წელს გუშინ დელ თამაშზე ერთი მხრივ მაინც თქვი რომ ყველაზე მეტად აქტიური მაინც ხუჩა იყო ერთადერთი ლაციოზე ხო ნახე ძალიან ბევრი მოუწია უკან სირბილი და რა თქმა უნდა ძნელი ეხა ყველა ჯერზე 70 მეტრას 80 მეტრას რომ აფარავ და მერე კიდე უნდა მოატყუო ხუთი კაცი და ხო ჩატეთ იყო ესეც რა თქმა უნდა ძალიან რთულია მერე მოუწია მარჯვიდან თამაში ბოლო რამოდენიმე არის 15-20 წუთი და იქედანაც აქტიური იყო სხვათაშორის 1-2 ძალიან კარგი შემოვიდა და კარგად დაუგორა და შეეძლოთ რომ შეეგდო და სხვათაშორის ფიორენტინა შეიძლება გამოიყურებოდა ხო ესეც შეიძლება ითქვას ხო ფიორენტინაც ნაპოლივით გუნდია რა ხო ერთხელ გამოვარდა ორჯერ ხო ანუ არ ყოფილა ხო ესე რომ აი ტრადიციულად სუ ბაჯოთ ბაჯოცყოლიათ ბატისტუტაც და გორგონოვო და რა პოლიცეგრია 3-4 ჯერ ქონდათ 2-3-4 წლიანი ესეთი კარგი სეზონები და ჩვენი აი ლოგიკურ შეკითხვამდე მინდა რომ ეს საინ კლუბში პროფესიონალურ ფეხბურთში ორივეს რაღაცის უთამაშია უმშევია შენც გიმშავია და ეს შეკითხვები არა ნუ პროფესიულად გიმშავიათ ფეხბურთში ორივეს და ეს რა დავარქვა ესეც განსხვავებულია და კაია ხო და ლოგიკურ შეკითხვა რა არის რომ როცა გუნდი იგებს მაქსიმუმს და მოდი დავარქვათ მაგას ჩემპიონთა ლიგის პლეი-ოფი და სკუდეტო და ის ნაპოლისთვის აბსოლუტური მაქსიმუმი იყო და ქონი ესეთი მაგალითები ხო როცა გვარდიოლა მივიდა ბაიერნში ჰაინკესის ბაიერში რომელმაც დახურა ფეხბურთი და მოხვედი ახალი მწვრთნელი წინა წელს შესრულებულია ყველაფერი და აი რა არის სწორი განწყობა რა არის სწორი ხედვა მაგ დროს როცა გუნდში მოდი ხარ მწვრთნელი წინა წელს დაგლეჯილი აქვს ყველაფერი და შენ აი ეს მოლოდინები ბიზნესები ეხა ამ შემთხვევაში რუდი გარსიაზე აი ზოგადად რა სპეციფიკა აქვს მუშაობას იმ დროს როცა წინა წელს შენმა ბრჭყალებში კონკურენტმა სხვა მწვრთნელმა ყველაფერი მოიგო აი რა უნდა გააკეთო ყოველი ფრე წარუმატებლობა დაერქმევა არა რა თქმა უნდა ეს დროს მივიდე ხა რუდი გარსია იმიტომ რომ ნაპოლის შედეგი რა ჩარშან ქონდა ფაქტიურად შეუძლებელია რომ გამოუჯობეს ლიგას თუ მოიგებენ თორე მეტი რა უნდა ქნას სათამაშო თვალსაზრისითაც ეხა სპალეტეზე უკეთეს ფეხბურთს ის არ თამაშობს და სხვა გუნდებშიც კიდე მისი ყოფილი ფეხბურთელები ამბობენ რომ ძალიან ესეთი უხასიათო ტიპიაო მე ხა არ ვიცი პირადად და თავს ვერ დავდო მაგრამ ჟუნინიო სადაც კარგი თამაშია ხო არ მომიწია ხო და ჟუნინიოც აგინებს და ლანძღავს ეს ვინ არისო ამიტომ ეხა რთული აი კუპერთან მომიწი არა თამაში მაგრამ მეგობრო ვაგერ გვერდზე კონფიჯიში ხდებოდით ხოლმე მე დაბიძინე საყამოთ რაღაცებს ვიყვებოდა რა მე ნახე რამდენჯერ შევხვდი და მან თქვა რომ აი ვალენსია რო ყავდა ფანტასტიკური ხო პრეზიდენტი მოვიდაო და ბიჭო მენდიეტაშიო და ლოპეშიო და იდე ფარინოსი ხო? მაძლევენო. ფულს მაძლევენო და არ ვყიდიო იმიტომ რომ ხო ჩვენო კიდე უფრო რაღაცების მიღწევა ეს იყო ერთწლიანი ორწლიანი გუნდიო თუ სანამ ფულს გაძლევენ გაყიდე ეგენიო ჩხარა უთხარი იმაზე მეც ვერ ვიზავ ვერ ვაფერს ვერ ვიზავთო ვერ გავაკვირებთო და ეს სიტყვები თქვენ ეგ მახსენდება ეხლა მე ვერიზავს მეც და მოლოდინების მენეჯმენტია ვერც მენდიეტამ და ვერც ლოპესმა და ვერც ნაკუჩემ ვერაფერი ვერაფერი იმის გავს უსახურად წავიდა და შევ დაბრუნდა მაგრამ არა და ის სეზონი სასაულეო ხო და არის ერთწლიანი გუნდები არის რაღაც ორსეზონიანი გუნდები ყველა ქვეყანაში ყოფილა მაგალითად ეხლა გავიწვიო დეპორტივო იყო იმაში ესპანეთში ხო ძველი მან ახლა რომარიოიან ბარსელონიას და სტოიჩოვიან ბარსელონას უგებდა და ხდებოდა ჩემპიონი და სად არის ხა მესამე ლიგაში ანუ ატლეტიკო მადრიდი აიღეთ ატლეტიკო მადრიდი
გუნდი, რომელიც რეალურად მესამე გუნდია, სულ მესამე ადგილზე გადის და აი ვალენსიის ჩამოქვეითება. რას გეუბნებით? და მაინც ვერ ხდება ჩემპიონი ხშირად, ხო? აი თითქოს არა, რა ხშირად აწელთა ჩემპიონატზე. ო, მაგაზე ანტიჩი მე რადომი ანტიჩმა გახადა და ეხლა აგერამან. მოკლედ ასეთი რაღაცები არ არის გასაკვირი ფეხბურთში, რომ დიდი გუნდები თავის ცხოვრებით ცხოვრობენ და პატარა გუნდები თავის. შენ ახლა თქვი რომ ცუდ დროს მოვიდაო, რა და ხუჩა რომ მიდიოდა. ხო. იმ წელს კიდე ჰქონდა ნაპოლის იმის შანსი ჩემპიონობის რა. ხუჩამდე ერთი წლით არის. ერთი წლით არის. ანუ იმ სეზონში რა, ანუ აი საჩემპიონოდ თამაშობდნენ და ბოლოს ვერ გახდნენ და ლაპარაკში ერთხელ მამუკას ლაპარაკში ნეტა გახდნენო ჩემპიონები და მე უთხარი გაგიჟდი მეთქი ბიჭო რადგინა მაგათი ჩემპიონი მეთქი ჩემპიონ გუნდში მისვლას ჯობია მეოთხეზე მივიდე წელს რომ ისულიყო ხუჩა ხო რა ხო მესამეზე ხო არა რა მშობა არ ჯობია არ გახდნენ მეთქი მივიდნენ და გახდნენ თქო და ანუ უფრო მეორეზეც რო გავიდნენ ან რაღაცა მე მივიდნენ მე ვრათ უფრო წარმატებული მესამე ხდეს ყველა ხო ალეტი კიდე მე არ ვიცი მაგრამ შორიდან რასაც ატყობ ხო როგორ არის რომ რაღაცა დამოკიდებულებები ფეხბურთელებთან შენიშნებით ამას ცოტა მართლაც არცა იმას აქვს ხა მაინც და მაინც აყვარელი საქმეა ხო აი რაღაცნაირად ალბათ ეს კონტაქტი იქ დამყარდა და უშმური ფრანგია ეს არის ხო ჩემპიონი არ ვიცი ესე ჩანს ყოველ შემთხვევაში აი შენ რო გითამაში ხა უცხოეთში კეონშიც იყავი ბრედაში დითხანს იყავი ტრაბზონში იქ არის ეს წრწნელის და მოთამაშის აი ჩვენ რო აბაბიდი ჯიგრი ჯიგრით ბიჭებოდა ეგეთი რაღაცა იცი როგორ არის ჟინი იცი როგორ არის ხა მე უნდა მოვიტყუო რომ თქვა აი შოთის მაგალითებზე ბევრად უფრო მარტივია ჩემი და რომ შოთის ეს გუნდებში თამაშობდი ხა მე კიონში კი ვთამაშობდი მაგრამ საჩემპიონო გუნდი არ ყოფილა ბრედაც შუა დონის გუნდი ხო მაგრამ ხორმაგრამ მოთხოვნა იყო რომ ჩვენ ჰოლანდიაში განსაკუთრებით იმ დროს როცა ჩვენ ვთამაშობ ძალიან გახსნილი ფეხბურთი იყო ლევან შენ გახსოვს ალბათ ყველა გუნდი თამაშობდა გავარდნილიც და აიაქსიც 4-3 ყველა შეტევაში გარბოდა არავინ არ უყურებდა რა შეიძლება მეტი შეტევა კი ვინც კარგად იცავდა მერე მე ნაკლებად უფრო მეტი წარმატებული იყო გერმანიაში სხვა რამე იყო გერმანია აი აპრიორი 40 ქულას ითვლიდა ისეთი გუნდი როგორიც არის კიოლნი რომელიც საშუალო გუნდებში ყველაზე მეტჯერ არის ბუნდესლიგის ჩემპიონი, ანუ 7-ჯერ თუ 8-ჯერ არის ჩემპიონი და ითვლება ერთ-ერთ კარგ ლიტბარსკის გუნდია, შუმახერის და ფიშერის და ყველა კარგი კლუბი უმაღლეს, მაგრამ აი ცოტა ასე ვთქვათ, ხა არ მინდა რაღაცა ისეთი გუნდი ვთქვა. არიან გუნდები, რომელიც არიან ჩემპიონები, ხა 7-ჯერ და 8-ჯერ ბუნდესლიგის ჩემპიონობა ითვლება გერმანიაში რაღაცად, მაგრამ თუნდაც კიონში მეთქი, ჩვენი ნამდვილი აი main როგორც თავარი ის იყო რომ 40 ქულა აგვეყო ეს ვერ მიხვდი ეს 40 ქულა ანუ 40 ქულიანი გუნდი არ ვარდი არა 40 ქულიანი შეიძლება გახვიდე მე7-ეზე ხო შეიძლება 14-ეზე მე9-ეზე და შეიძლება გავარდნი ზონიდან თავზე ანუ აი ისეთი დაძაბული ჩემპიონატია გერმანია იყო ყოველ შემთხვევაში ხა ნუ ბაიერმა გააკეთა რაღაცა აი წლები დაან დიდი განსხვავება და შოთის შემთხვევაში ყველგან ფილოსოფია ანუ თავარი იყო როგორ თამაშობთ რა სწორია რომ ხო აი სანახაობრივი ისეთი ეს იყო გლაზგოს შემთხვევაში ეს იყო სხვათაშორის ტრაბზონის შემთხვევაში და თავათა ჩემილია ვთქვა რომ ტრაბზონში მოგებული თამაშები ცუდიც უკმაყოფილო გულშემატკივარი ძალიან ხშირად ყოფილა და კარგ თამაშს თუ ვითამაშებდით მაგრად ლამაზად კარგი გოლებით იმითი კმაყოფილები იყო და ვერ მოიგებთ და ვერ მოიგებთ ხო იმიტომ რომ ტრაბზონსაც სანახაობრივი ჩვენაირი ხალხი ყოფილა სანახაობრივის სანახაობის გამომოდის ხო და ამ შემთხვევაში ეხა შოთისთვის განსაკუთრებად ხა აიაქში 56000 ეს ხოლმე რა იქ ხოლესი ამოვნო რა ეხა დღევანდელი ნაპოლიზე ვერ იტყვი ესე ხო ერთი თამაში კარგი აქვს ერთი თამაში ცუდი აქვს სხვათაშორის ისიც ვთქვით რომ აი ისმათიც იმას უფრო ქონდა ბიჭო შარშანდელი თამაშებიდან აი ბოლო წუთზე პენალი ავავარმა ნახა მეორე ორი წუთის მეორე დაუნიშნა სასაული გოლები ქონდათ რა ეხა წელს უნდა ვთქვა რომ არ არიან ხო ისეთ
იმაზე. მადრიდის რეალთან რეალურად იმ საზომთან, რომლის ზემოთაც საზომი აღარ არსებობს, ითამაშა გუნდმა 3-2 დათხო და შეეძლო რომ არ წაეგო საერთოდ და ნუ რეალურად მადრიდის რეალთან ჩანს რა ხარ ხო? რეალთან რომ ითამაშებ, მან ჩანს რა. პირველ რიგში ბელინგემზე მინდა კითხოთ, რაც რაღაც სასწაული გოლი შეაგდო და როგორც ფეხბურთელი რომ დაახასიათოთ, თუ შეიძლება და რეალურად მადრიდის რეალთან თამაშის შემდეგ მაინც ტოპ ძლიერი გუნდი შეიძლება შეძლებ არ დაგიტოვათ ნაპოლიმ რომ რეალს ჩემპიონთა ლიგაზე დაუდგა იმას კი არ ვამბობ რომ ჩემპიონთა ლიგის მოგების ერთ-ერთი ფავორიტია მეთქი მაგრამ აი ისე არ ჩამოიმსხრა როგორც მე პირადად ველოდი მაგალითად რომ აი რეალს დაეჯახება ჩემპიონთა ლიგის ჰიმნი გაისმება და ისინი მაინც ეთამაშნენ ებრძოლენ და მაგრამ მოდი ისიც ვთქვათ რომ ეს რეალი აი აი ბომბა რეალი და ცოტა ჯერჯერობით კრიფავენ Doğru tamaşebi tunak hemen. Da akripaven namdılar. Da es ay titon real srat çiğirs. Bernabeu srat çiğirs roik. Unda da gahçon. Es ratkma unda meore tamaş ze unakavt magas. Rotsa Neapoli. Წავა მადრიდში სათამაშო და აი რეალური სახე თუ გინდა რომ ნახოთ რასაც შენი ძაფი ალბათ უფრო იქ უნდა ნახოთ ხო აი პირდაპირი მნიშვნელობით თუ ვიტყვით რას წარმოადგენს დღეს და აქ თუ არა პრეტენზია მართლა ამ გუნდს კონდეს ზედა იგივე ჩემ მეოთხე ფინალამდე ამ ქვეყნიდან გასვლის ვთქვათ ამბიცია სახლის თამაშზე უნდა ვაღიაროთ რომ როგორც ჩვენ თქვი ესეა არანაირი ხარ რაღაცა განსაკუთრებული პრობლემები რეალს არ შეუქმნია მაგრამ მაინც იგრძნობოდა ეს რეალობა რა რომ საბოლოო ჯამში უკეთებს აი ახს რა რეალი აი ეს ახლევდა რა და რა და კლასით და გამოჩნდა რომ რეალი უფრო მაღლა რა თქმა უნდა მეთახმები აჩის რომ ჯერ ეს ის რეალი არ არის რაც გვინ უკეთესი რეალები გვინახავს ეს ბელინგემი მე რომ მკითხო აი დღეს რომ მკითხო ვინ თამაშობს ყველაზე კარგად ფეხბურთს თამაშობს ბელინგემი რაც შეეხება ნაპოლის ქვეჯგუფის ამბებს ევროპაში ბოდიში ზოგადად ევროპაში და ასახელებს ევროპა და მსოფლიო ერთი და ხო არა ამ წუთის არაბეთის ჩემპიონატს არ ჩავთვლით ხო იქ ხო არ ჩავთვლით ნეიმარმა შეიძლება თამაშობს ხო არა რატო ამბობ ისე ვინმე შეიძლება ხანდახა შემოგედოს რა ოქროს ბურთსა ძლევა არ ვაძლევ ოქროს ბურთს მაგრამ დღეს ეს რომ მითხრა ყველაზე კარგად ბოლო პერიოდი ფეხბურთს ვინ თამაშობს ეგ თამაშობს ყველა თამაში გოლი გააქვს იქაც არის აქაც არის და ატარებს რა პოზიცია გოლ შერბი საჯარი მე გავიგე რა პოზიცია ანუ 8 ნომერია ანუ დრო აცანუტიცა ორი გოლი გაიტანა კიდე ბოლოს მაცანუტი ვერ გავა მაგარი ბიჭი და ხო და რას ამობდა რა შეიძლება ნაპოლის პერსპექტივას რა გინდა ის ბრაგაში მოგებული აქვს მნიშვნელოვანი საკვანძო მატჩი შეიძლება ჯგუფში. ეხლა რეალთან იქ შეიძლება ყველამ წააგოს თან სამეფო კლუბი არ არის ეხლა ჩვენთვის ცნობილი გასვლაზე ვიღაცების მგრეველ გუნდად. ესე იგებენ გასვლაზე. აი რაც საჭირო, სახში შეიძლება გადაუვარონ. გასვლაზე აი ესეთი კლასიკური სამი ქულით წამოვიდა. მე 2-1 რო გავიდა რეალი წინ და თამაში მოკლა პირველ ტაიმში დაიჭირა ეს ბურთი გაუგორა ეპიზოდი იყო რომ შეგზნება მქონდა რომ რამდენსაც უნდათ იმდენი დაიტანენ აი რაღაც მომენტი იყო რომ აი გონია რომ მე თან ვერიდები კიდე რაღაცებს იმიტომ რომ ხა არჩი კი ამბობს რომ პირდაპირ ამბობ მაგრამ ხა უამრავი ნაცნობი მეგობარი ყავს და რა არის იცი ხა ნაპოლიზე რო თქო რომ ცუდად ითამაშო ვიღაცები პირად შეურაცხყოფად იღებენ ან გონეთ რომ ბოროტი ხო და არა გეტყვი რატო ხა შარშან წინ თუ როდის იყო თქვი რომ რა გამეწყალეთ გული ან გენტით რატო და მიყვარდეს გენტი ქართული ფეხბურთელი რო აი იმიტომ ინტერესდები მაგით და რაც მალე წავა იქიდან მგონია რომ უკეთესია გენტი ვინ არის არა არო ჩაკვენო ანუ ვითომ გენტი კიდე რატო უნდა ვინ არის გენტი რა ანდერლეხტი რო თქვა კიდე შეიძლება მიყვარდეს ახლა ისტორია ბრიუგე და ახლა გენტი რა საყვარელი ერთხელ არის ჩემპიონი ხო და რა ქვია და წინ გაიგე და ამიტომაც ახლა ნაპოლია გაიგე პირველ პლანზე და რო იყვი რო იცი არა ხა შენ ნაპოლისთან ხომ მაინც გაქვს ცოტა ეს ძველი გამოყოლ შე არგენტინა რა არა არა ჰოლანდია ვარ ბიზნესთან მაგრამ მაინც მარადონა არა ვარ რო არ მიყვარს და მარადონა არ იყო აგერ ფოტოებიც გაქვს რომ ჩამოვიდა გვერდიდან არ მოშორებდი და სულ იქ ვიყავით
Raslaparakop ekha eg tsalke sarto tsalke ambavi, magram ras vitsakhi patiuscem im pegurtsets am pegurtsets, magram Napoli isits maxsos svatoshoris mashinats Milan'ın Van Basten'in Milan tankonda Napoli'si da Napoli'si maşinası Milan'ın da magazi zan magari is ari khoitsi tamashi didi plakati kona sakhshi da ro Van Basten'is didi plakati romelits mekhlats mak korbis kho da gwerdze chans martskhena kheli kapitnis nishnit kholot tsisferi aes Napoli Maradona ha si ra kho da sakhshi shemovida erti ჩვენი მეგობარი უფროს მარადონის და ბიჭო რა მაგარი პლაკატი გაქვს მარადონას მარადონას ხარიც ბიჭო რა აი მარტო ეს ჩანს ხელი ოღონდ მე არაფერი ის თლიან ზომაში ჩანს და რა მაგარი პლაკატი მაინც ჩრდილავს ამის კაპი ამის რა ვიცი და მე ჩემთვის ყველაზე დიდი სიამოვნება მიმიღია ფეხბურთელებს რო გუნდებით ნაკრებები ვან ბასტენისგან რომ მაქსიმუმი მიღებული ესეთი არც ერთი ფეხბურთელისგან არ დავიწყებ იმის კამაც რომ იმაჯობი ამაჯობი ეს გემოვნების ამბავი ხა იმის ჯერ ხა ლინდა ევანგელის და უფრო ლამაზია თუ რა ვიცი მე ნადია აუერმანი იმას ის მოთან იმას ეს შარშან სტამბულში შოთისთან სახში აესებს ხედავთ რაღაცას არ მახსოვს ჭამდი თუ ლაპარაკობ რაღაცა და უცებ ტელეფონი რეკავს და შოთი მაიღო და ესე აიღო და ესე შემომიბრუნე და უყურე მარკო ვან ბასტენი მე რეკავს და რაღაცა უტრეხთან დაკავშირებულ საქმეზე რა მარკო ვან ბასტენი რომელი ის ეგ უტრეხტში თუ ნაკრების ტრენერი იყო არა არა რაღაცა მაგის მეგობრი ეგ უტრეხტელია საერთოდ ხო მაგის მეგობრის კლუბია და რაღაცასთან დაკავშირებით ურეკავდა. აი, რომ დავყოთ ფეხბურთელები, თქვათ, 10-იანებად და 9-იანებად და 10-იანებში გაუშვათ პელე, მარადონა, მესი, ზიდანი, ეს ხალხი და 9-იანებს აქვს სხვა ესთეტიკა, რომელიც, როგორ თქვა რა, მე მქონია რომ მაგანშეკმეა ეგ იყო რა, ეგ 9-იანის ესთეტიკა ბასტენის. იცი, ბოლო 9-იანი ჩემს. გერდმიულერი იყო ეგა, რომელიც ესთეტიკასთან საერთოდ ახლოს არის, მაგრამ თუ კი რამე არსებობს ყველაფერი და ყველა ელეგანტური ყველა გედივით გედივით და სიმაღლიდან და ყველა სიდაბლიდან ა გოლი შეგდებული ნუ წარმოუდგენი მაგრამ ახალაბურთებსო თავი თვითონ ესთეტიკა ქვია ხო ნუ ახლოშიც არის ხო ერთ დასწრე აი ბურთზე რო დასწრებაზე თამაშობს ეგრო ლამაზია აი ეგ არის ცხრიანის ისო აი ისე რომ შემასურდება და არ მახსოვს ამის აი არ ვიცი ხა რა უყურე რაღაც ფაფხურის ზედმეტი შეხება არ ქონია აი რაღაცნაირი იყო თან მაინც ხა მაგდროს არისო ესეთი მარტივი რა მაქსიმაღლე კაცისთვის მაკრატელი შეხება ლეგენდების მატჩზე გახსოვთ ეხა რო გამოვიდა და სასწაული გოლი ეხა არა ეხა რა ეხა გამაგარი გოლი გაიტანა თავით აი წარმო მაგას საერთოდ უთხრეს კარიერის დასაწყისში შენო ფეხბურთს ვერ ითამაშებ თავიდან ვიგულე უთხილებს ისეც უთხრეს ეხა ყავს ეგ ჰალანდი და ვიღაცები ვინც კლასიკურ 9 ნომერს ასრულებენ, მაგრამ ბოლოს რაც მახსოვს, აი ბოლო 9-იანის ჩარჩენა, იმიტომ რომ ეს ლატანის კი 9-იანია, მაგრამ ეს ვერ ვარ. ლატანი მეტნაკლებად არის მან, აი ლევანდოვსკი და ზლატანი. კი არის. ლევანდოვსკი ყველაზე მეტად გავს. აი რადამელ ფალკაო იყო ერთ-ერთი ეგეთი ტიპი, რომელსაც ძალიან ბევრი გოლი აქვს. მეგონი შოთიუს რაშილით არისო ესეთ არისო ბორდოში შემხდა ერთი გულშემატკივარი და მანჩესტერზე ვარასოდეს არაფერს არ იძახიოს ოგი იყურებოდა მანჩესტერზე ვიზე რა თქვა მეთქარი მანჩესტერი და თუნდაც რაშვორდზეო რა ხოდა არა მაგარ მართლა кай ფეხბურთელია მაგრამ ეგეც 9 ნომერია თეორიულად ხო თამაშოს მიუხედავი ზია არა მაინც სისტრაფეზე და გაქცევა ხო მაინც ფლანგიდან უჩერდება შემოსვლა მაინც ჩერბის ესე რა кай ფეხბურთელია რა თქმა უნდა მაგრამ აი რუნი მაგალითად ხო აი კლასიკური მარტო ის მაკრატელა რა თქვი ხო ტანტროს ეგეთი იმასაც აქვს აი მას ესეციებზე მინდა ხოლმე სულ კითხო ყველას თუმარს რომ მაგალითად რამდენი ტაქტიკურ ტენდენცია გამოიცვალეთ ხო იქ ქონდა ლიბერო გაქრა ლიბერო ორი საყრდენი მე რე გაგვიქრა ეს აჭანუტი ატომერი გაგვიქრა მე რე ხო და საიტკენ მიდის რამე ეჭვი გაქვს ლევან რა ტენდენციებია არ ვიცი მე გეტყვით ხა ეს არის უბრალოდ შეგვიძლია მოიგანზე რო ხარ და ფეხბურთს სუბიექტურად შეკითხოს კი ტაქტიკურ იმებში არ შევა
მე მიყვარს ფეხბურთი, როცა გუნდები, აი როგორც ეზოში ჩავდიოდით ბავშვები, რომ უნდა მოგვეგო იმისთვის, არ გვაინტერესებდა ძლიერები იყვნენ, იმეზოელები იყვნენ, ზროსლები იყვნენ, თუ ვინ იყვნენ, უნდა გვეთამაშა, რომ მოგვეგო რა. ის კი არა, რომ აი ჩვენ 17 პასი გავაკეთეთ და იმა 14 ან ჩვენ ზონები დავფარეთ. არა, ფეხბურთი იყო, უნდა გვეთამაშა, ხო? ამ სიხალისეს როცა ვერ ხედავ გუნდის თამაში, მე იმის მიმართ სიმპათია მიქრება. მე მინდა რომ ვის მაგალითს მოიყვანო. რა ვიცი, თუნდაც გვარდიოლა, რომელიც დიდი მწვრთელია, დიდი ბარსელონა გააკეთა, ბაიერნითაც მოიგო, სიტითაც იგებს, ხო? არ მინდა რა ეს ზინჩენკოს თავის ნახევარზე უკან 35 მეტრიანი პასები. არ მინდა სტერლინგს პასს რო აძლევენ საჯარიმოს კუთხესთან, ერთი კაცი რო უდგას წინ მოტრიალდეს და მიცეს უკან. მინდა რომ აგერ კაცი წავიდა და გამოსილება გამოცდილება მეჯდუნოგები უტარა იტალიელებს. უნდა წახვიდე, უნდა ითამაშო, უნდა მოატყუო. მე გეტყვი, მე მაგის საპასუხოს მე. როგორც კი მაგას ეუნები შენ გვარდიოლას და გვარდიოლა ზევიდან ის კატარელები ეუნებიან, თუ არ ვიცი ვინ არიან, ჩვენ რო 2 მილიარდი ფული დავხარჯეთ, ხო? არა, ეგ მეს. რა მეშნოგები აგიწყდა. არა, განა ბარსელონა არ მომწონდა, მაგრამ რას ვამბობ, იცი, აი ეს ბარსელონა კროიფის ყუმანის 60 მეტრიანი პასები, სოიჩკოვები შეკროლებები აქეთ იქიდან, ეგ უფრო გესემპატიურებს. მესის მარადონას და ეს მესის ბარსელონა. ამაზე მაგარი კი არ ყומר. გესიმპატიურებოდა უფრო. აი ისო აი ესეთი გაშლილი შეტევები და ვერმინელებ ნეიმარის წასვლას, აი რა რასია. თორე ხა როცა ყავს მესი, ინიესტა და შავი, როცა ყავს და ამას ითამაშება არ მიყვის, მაგრამ მე რო გაჩნდა ეს რაღაცა კლონები ბარსელონასი და საქართველოსი და ისედაც ხო ვერაკეთებს და უშნოს ანახავი იყო. არა, ეგ ვინც ვერაკეთებს უშნოა ხო რა. აი აჩიმრას ყო ეგ ლუის ენრიკეს ბარსელონა იყო უკვე, როცა ტრიპლეტი იგეს ხო, მაგრამ ლუის დაწყებული ნეიმარი, ხო, ნეიმარი დაწყებული იყო, ეგ ეგ გადასხვაფერება მაგათი. ბაიერ მიუნხენში. აა, ბაიერზე ამბობს. მე ბაიერში სუარესი, მესი, ნეიმარზე ვამბობ. სანამ ბურთი ჩვენ გვა გოლი არ გაგვივა, იყო მაგათი პრინციპი, ესე შემოიტანეს, რომ ანუ გაუფრთხილდეთ ბურთს, არ დაუკარგოთ. რა ნაკლებს მიცემ? თუმცა რა ვიცი მე ხა სიტყვაზე, აი 82 წლის ნაკრებში შემოუღიათ საბჭოთა კავშირის იმ პერიოდში მოკლედ პასებს უთვლი დენ რამდენი ზუსტი ქონდა სიტყვაზე სუსლოპაროვი შემოვიდოდა და უკან პას მიცემდა და იმას ჩაუდგა კიფიანი ხინჩაგაშვილს მიცემდა 100-დან 100 პასს და შენგელია შეუძლებდა და 5-დან 3 მიეცა არ მერჩილა და მაგრამ მან პირველი როგორ არის მე მაგათი დარწმუნებული ვარ არ ვიცი მაგრამ დარწმუნებული ვარ როგორ არჩევს როგორ მიდის ფეხბურთელის შერჩა ხო ეხა არ მინდა გვარები ვთქვი ხო და ისე როგორ 1000 ჯერ მეცა პასი ერთმა, 1000 ჯერ მეორე. ამ 1000-დან მე რამდენჯერ გავაკეთე წინ? რამდენჯერ უკან და რამდენჯერ? აი ეს ხაზზე. რა ქვია ამას? ხა წინ ხო ესე, აი ჰორიზონტალ. ჰორიზონტალ. და რამდენჯერ გვერდებში და რამდენჯერ უკან? როგორც კი ამის შედარება მიდის? ამის შედარება. მე 1000-ვედან 99 უკან გავაკეთე, კი არც ერთი არ დამიკარგია. მაგრამ კაცმა რომელიც 100 პას აკეთებს და 100-დან 80 არის გამჭოლი წინ ჰორიზონტალურად, მაგრამ ზოგი დიდი პროცენტი არაზუსტი რა არა 20% იმაში ითვლება ეგ ხავი საუკეთესო ის რომ ხავი რო 99 შეხებას აკეთებდა და არც ერთი ბრაკი არ ანუ წონი არ ქონდა მაგრამ აკედან 70% ბურთი წინ ქონდა მაგიტომ ითვლება ხავი თორე ბარსელონაში ეგეთი ფეხბურთელი ვერასოდეს ვინი რა ქვია ვინ თქვი მენდიეტა მენდიეტა იმიტომ ვერ ითავაშა რომ მენდიეტა გახდა ერთი ჩვეულებრივი ფეხბურთელი რომელიც კარგად გამოიყურებოდა მაგრამ ამას რო სუწინ უნდა და სუჩქარი უნდა იქ უკვე ვერ ჩქარი და ვერ წინ ვერ გააკეთა და გახდა ჩვეულებრივი 6 ნომერი რატო გახდა მოდრიჩი და რატო არის დღემდე და ეგერ გამოვიდა ბოლო 20 წუთი ხო და იმიტომ რომ პირდაპირ შეხებით ისწორებს ბურთს და ხო და მეც მანდარ და იქ მინდა რომ წავიდეს რამდენჯერ მივიღე და რამდენჯერ კი არა მარგი ქმედების კოეფიციენტი იქედან ითვლება რამდენჯერ გააკეთე წინ წასასვლელი პასი რამდენჯერ წაწიე გუნდი წინ დამცველი საუკეთესოც ანუ ვინც კარგად იწყებს მეკარეც მაგალითად ხო და ნახევარ დამცველი გეთახმა მეც აბა უყურე ხა რო თამაშობს გუნდი და ჟორჟინიო იქითან ახევიდან მორბის ცენტრალურ მცველთან ცენტრალურ მცველი დგას საჯარიმოს ხასთან მისცემ 3 მეტრში ის დაუბრუნებს და წავა ისევ წინ ხო აი ამისთვის მოცდენილი ფეხბურთი მე არ მომწონს ხო მაგრამ ესეც რატო არის იცი რომ
ბურთმა იმოძრაოს, შეიცვალოს რაღაც და ამასობაში მან თქვა რა ეხო გიწევ ზოგჯერ ლევან ზოგჯერ არ არის მაგამოსავალი დაკეტილია რა მუდმივად რო ესკეთება აღარ აქვს დავალება რომ შენ გაიქეცი და მოირბინე და ეს რომ მოირბენ ამასობაში ვიღაცები შერბიან გამორბიან ეგ არის გვარდიოლას მთავარი ჯოკერი რომ მე რო 11-ვე შენ როცა ბურთი გაქვს რაღაცა აქვს დავალება მე იფეხბურთზე გავიზარდე და შენც რო თამაშობდი მაგრამ ბურთი მომწონდა იმიტომ რომ მე სტადიონზე რო ვიყავი სულაქველიძეს ან რა ვიცი სვანაძეს ან ვინმეს იქეთა ნახევრი და უკან რო პასი მიეცა სტენა დაინდოდა არა ვერ უყურეს სიტი არ გუშინ სტენი დაინდოდა აგვარია შემურც რომ მოგცემდე სადგარბოდი აშევინარჩუნო არა ბიჭო ჩვენთვის რო ვინმეს ეთქვა რომ ცოტა შეინარჩუნე და პირდაპირ ნუ გაიქცევიო 9 ჯერ უფრო კარგად ვითამაშებდი იმიტომ რომ პირდაპირ აქტიურ ფაზაში გადაყვავდა და ბერბურთს კარგავდით მაგით ამიტომ შეიძლებოდა რომ არ პირდაპირ არ ხო გასაგები რასაც გამჭოლი ზედმეტი მოგდიოდა რომ მოიცადე არ არის მზა სადგარბი ხარ დაიცადე გვერდზე მიეცა არ არის საჭირო საჭირო სუ წინ გააკეთო პასი ეგეც არის მაგრამ არც ის თქო რომ აი სტერლინგ შეუძლია მოტყובה მაგრამ რო არ დაკარგოს ბურთი ჯობია აგერ გვერდზე არ მოწონს ფლატ ეგრეც არ არის მაგრამ ხო ნუ შეიძლება რომ არ გარისკოს ბატაშორის გვარდიოლას აქ ეგეთ რამე ნათქვამი და ამ შემთხვევაში შენ სკენარი გვარდიოლა რომ ყველაფერს გაპატიებთო წაგებასაცო სუტ პასსაცო და საკუთარ კარში გატანილ გოლსოს მაგრამ ბურთსო დაემალებიო ეგ უკვე ჩემთვის ფეგბურთელი არ არის არ ხარ არ ვარგავ ოიცახის და მოყავს სხვა სან ერთ-ერთი საუკეთესო ფეგბურთელია ხო კი წავიდა აგერ ბაიერში რა ვერ ხარ მაგრამ აი თუ ამოიჩემა რა არ ჯდება ამის აი რაღაცა არ მოწონს რა ხო, და შეიძლება გრილიში რო კარგად ესე ჩასვა გამიწვია. გოლი რამდენი 100 მილიონი გადაიხადეს. ნუ ხო, ნუ ბრიტანელის სიტუაცია გადაწყდა. ხო, ბრიტანელების ფილოსოფია ხო ეგ არის, აი აიაქსის და ნაკრების რო ბურთს რო ათამაშებენ, რასაც ამბობ ბურთს არ უნდა დაემო, კაციც რო უდგას, ისინი ხო თავისუფალ ფეხზე თამაშას წავლიან მათ რო კაციანად მომეცი და მოგცემ უკან გავათამაშე. ეგ დღემდე ხდება პროფესიონალ, აი სერიაშიც არც თუ ისე შეიარაღებული თვალით შეგლია დააკვირდე რომ აი ცენტრალური ნახევარმცველი აშკარად შეუძლია რომ ჩამოვიდეს ბურთი მოთხოვს და დავიდეს და ბევრი არაკეთებს იმიტომ რომ ახალი გადმოსული არ უნდა დაკარგოს არ უნდა რომ თავისი ბრალი იყოს და აი ეგ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბურთს არ უნდა დაემალო ყოველთვის უნდა მოითხოვო და უნდა გარისკო და არ უნდა გეშინოდეს ბურთის პასუხისგებლობის აი როგორ არის ამ ხოლმე სერიაში ნახევარმცველი რო ხარ მერე რა ამ ზურგით თამაში ნახევარზე მეტყვარი აი მაგას ვამბობ ზუსტად რომ პროფესიონალ ნეზეც კი ის რომ შენ სუ ბურთი გინოდეს და სუ ფეხი კონდეს და განაცხადო ეგეც ძალიან არა მე მომენტებს არია რომელიც არ ითხოს იქ ბურთს მომენტებსაც გააჩნი ხა კი არ ვამბობ რომ პირველი წუთიდან 90 წუთიდან კაც უნდა ატყუებდე მაგრამ როცა აგებ 1-0 და 7 წუთი რჩება და მაინც ამ სიფრთხილეზე ხარ ორიენტირებული ხო ეგ არის საქმე თორე ხა თუ იგებ 2-0 და 2-1-ზეც გადიხარ და დარჩა 10 წუთი, კი არ უნდა გავარდეს. ხო და აღსანიშნავია ასევე რომ არც თუ ისე კარგად მიდის ჯერჯერობით აიაქსის საქმეები და თავისთავად გიორგისაც უჭირს თავის 100%-ით წარდგენა. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ეს პატარა ისეთი შეფერხება რომელსაც გადაлахავს გიორგი და ზოგადად როგორ ხედავთ ამ მოვლენას აჩი ხა რა რა ლევან შენ თქვი მე მინდა რომ შენი რაღაცნაირი გასწოებული ის შეტყობა და არა იმიტომ კი არა არამცნელის არა ხოჭი მაინც სხვანაირი თვალით უყურებდა აბა მითხარი შენ ბოლო თამაშები აექსის უმე მიმყავდა გარდა მარსელისა იქ ითამაშეს ყველაზე კარგად ის 3-3 რომ მორჩა ну არ გავს რა გუნდს და არ არის ეს აიაქსი და რაღაც გონია რომ აიაქსის ფილოსოფია რაც იყო თავისი აკადემიიდან გაყიდული ვარსკვლავის ნაცვლად ეგრევე ჩანაცვლება მოყვანა კარგი ფეხბურთელის ესეც აღარ არის და ვიღაცები იყიდეს ახლა გადაიხადეს 18 და 17 მილიონები თან არც თუ ისე პატარები და ჯერჯერობით ვერააწყო მაგრამ თავი რაც გონია კიდე არის ის რომ აიაქსი ისეთი გუნდია ისეთი კულტურაა იქ რომ ადგილობრივი ვარსკვლავი უნდა ედგეს ან
იმას რა ქვია სპორტულ მიმართულებას ან გუნდს თავში რა ვიღაც უცნობი ტიპები იქით შარშან შროდერი მოიყვანეს შროდერი ჩემი გუნდელი იყო სხვა და შორის შენ დაგიღო ესე ჩემი გუნდელი აქვს მოყავდა მოყავდა შენ მიგიყონ მას არა ის უფრო თეორიტიკოსი მე ვიცი მახსოვს როგორ სამოშოდა ესე ხარ სამაშოდა აი ბრიუგეში შეიძლება კარგი არა ჰოფენჰაიმში წიყო ბარსელონა მაგრამ ისე რა ქვია აიაქსი სხვა არ არის ეგრე აი ხა საქართველოსში ნურავის ნუეწყინება მაგრამ სხვა გუნდებში ნათამაშები ფეხბურთელების და კარგად ნამუშევარი მწვრთნელების დინამოში ყოველთვის ვერავლენენ თავისებს ისევე როგორც რეალში და ბარსელონაში თქვა ბეტისის ფეხბურთელი შეიძლება ვერ ჩაჯდეს რა და ამიტომ აიაქსს ცოტა ეს მიდგომა ჭირდება ხო ერთი დეიონგი მაინც უნდა ყავდეს უნდა იყოს და ის ბერქუისი არ არის აიაქსელი ეს ბერგვაინიც არ არის აიაქსელი ის წართმეული ფეხბურთელები არიან და ისეთი აი კარენოი აიაქსელი კარგი არავინ არ არის იცი ცუდი პერიოდია მეც მაინც ვთვლი სამწუხაროდ ხა გუშინ ჩავხედე და ბოლოდან მეოთხეზე არიან თუ მე მესამეზე ხო ეგეთი რამე ვისახსოვს ეგეთი აშოთის ვკითხე რომ ქონიათ მე და არა არ ამგონია მინუს 4 ბურთები ხო და მითუმეტეს ეხა ბურთები მინუს 4-ია საერთოდ ხო და ეხა გიო შემთხვევაში ძალიან აი ძალიან გახარებული ვარ და ვიყავი რომ აიაქში წავიდა რეკორდი მოიხსნა დაუბრუნდა ჩემთვისაც ახლა აიაქსი კიდე რაღაცა განსაკუთრებულად საყვარელია რა ნუ ხალხელა ისტორიისგან გამომდინარე და მე მაინც ვთვლი რომ საბოლოო ჯამში შეთქვის არ იყოს ჭირდება თუნდაც მწნელი ისეთი რომ ცოტა უფრო დამაჯერებლად გამოიყურებოდეს გუნდიც რა არ ვიცი ხა ეს უნდა იყოს აიაქსის რა მეთოდი ვერ მიხვდი ხა სპორტული დირექტორი გაუშვეს იქ რაღაცა ბორდი შეიცვალა თქვენმა თქვა ისეთი ფეხბურთელები მოყავდა მე რო ვეუბნებოდი არ მინდაო და ეგეც რაღაც ესეც ძალიან ცოტა არ იყოს მე ეჭვება იმიტომ რომ 20 მილიონს აიაქსი როცა იხდის რაღაცა საერთო გადაწყვეტილებით ხდებოდა ყოველ თან აიაქსი რომელიც არ არის ხო მაგხაი რაღაცა იხდებოდა ხო მაგას კიკლაძის ტრანსფერი იყო ყველაზე ძვირი ხო 14 მაშინ მილიონი გულდენი ნუ მაშინ სადღაც 7 მილიონი ფუნტი იყო თუ არ ვცდები თუ 6 მილიონი ხო ბორდის გადაწყვეტილებები ხო და 20 მილიონ დღეს 20 მილიონ ევროს ბორდის გარეშე არ ვიცი ხა ერთ პიროვნულად იმ კაცმა რანაირად მაგრამ არ მგონია რა ნამდვილად იმიტომ რომ თვითონ იმის გიორგის ირგვლივაც იმდენი ლაპარაკი იყო იმდენი ალბათ ნახეს იმდეჯე რომ ესე მოდი ახლა მოიყონე ხო სპონტანური ტრანსფერი არის მე ყველაზე უფრო იმაზე მწდება გული რომ თუ მოუწი ახლა გუშინ თამაში მაგრამ ისე მარცხნიდან ხო ხა შეიძლება კაია რომ ხანდახან გიო შეულია მარცხნიდან მარჯვნიდან ცოტა უკინან იქ მეორე მაგრამ მისი ნამდვილი პოზიცია არის თავდასხმაში და დარწმუნებული ვარ რომ ხა კაი არა ეს ხასიათსაც თან თვითონაც თქვა რომ მირჩევნია მწველმა ხო დაწერა თქვაო ესეთი რამ რომ მირჩევნია სკამზე ვიჯდა დაველოდო ჩემ შანსს ვიდრე სხვა პოზიციაზე არა ეგეთი რამე არ უთქავს უბრალოდ შეიძლება ადამიანურად ნორმალურია რომ ისა აღმირჩევნია, მაგრამ სადაც გინდათ მათამაშეთ, ეგ ეხა გასაგები არა არ ყო. არა, იმას ვქვა რომ არა, ეგეთი რამე გავწევდა რომ ხო, კინგლაძეს ხო და სელექციურ პრობლემას დაარქმევდი ამ ყველაფერს საბოლოო უფეხბურთელობა არის. სელექციურად კი, მაგრამ აიაქსის საერთოდ სიძლიერე არის სელექცია მე ამ შემთხვევაში ვამბობ აი სხვა გუნდებიდან კარგი ფეხბურთელების მოყვას მაგრამ აიაქსი თვითონ ზდიდა ანუ სელექციაც ეგ არის შენ კაზარდო ეს ალკმარმა მე მგონი ამ კუთხით აჯობა აიაქსი აი აკადემია აქვს აკადემიით ხო და აგერ ხო ნახე ვიტალი დარასელის ტურნირი და რომ ნახეთ იმ გუნდმა რომ დაიწყო აგერ გავიცნენ ბოლოს ეს საკონტინენტო შორისო ითამაშეს ბოკასთან ეგ დიდებთან და პენებში წააგეს ანუ იგივე პრინციპი გადმოიღეს და მე მგონი ახლა უკეთესად ასრულებენ. რაღაცა ვანგალი დანიშნეს რაღაცა კონსულტანტატო და თქვა რომ პორტუგალიიდან ჩავერთვები ხოლმე, მაგრამ გუშინ თამაში მოვიდა. თქვა რომ არ არის ისეთი კონტრაქტი მაქო რომ აუცილებელი არ არის ჰოლანდიაში ვიყო. ვიცხოვრო პორტუგალიაში და აქედან კავშირი. მოკლედ მე მგონია რომ ეხა გუშინდელი თამაში საკმარისი მოტივია თან სანაკრებო პაუზის წინ არის ხოლმე ფრთხილის გამოცვლა კარგი და
გამოცვალონ ახლა არ ვიცი ვერ როგორ ვერ უნდა იპოვონ ახლა არა აიაქსის რა ხო ვერ იპოვეს და არ არის შოთიკო თუ უნდა წაიყვანო დასბალეში ხო შოთიკო ან სპორტული იმაში წაიყვანო რა მოხდა მე ბალეშიკო ბრას აიაქსისთვის კარგი რომ იდო რომ ის გააგდონ მანჩესტერიდან და იქნებ დააბრუნონ ტენჰაგი აი ხო კი მარა გუში მინდოდა რომ წაეგო მანჩესტერს კიდე და აღარ წააგო ეგეც კაი არა სხვათა შორის მე ვცდილი რომ გაიმცნელია იქ ვერ შეეწყო შეიძლება ის რაღაცა განსხვავება მაგრამ არც გუნდი არ აკავს ახლა ისეთი კაი რა რო თქვა რა იქაც არის ის ყველაზე უფრო რაზე მწყდება ხო მანჩესტერში რეალში ბარსელონაში და ბაიერ მიუნხენში საუკეთესო ფეხბურთელი დღევანდელი ანუ დღევანდელი საუკეთესო ფეხბურთელი არც ერთი არ არის არ არის ეს საუკეთესო ფეხბურთელი გამორჩეულად დღეს აი ერთი ან მე ვთვლი რომ ალბათ დღევანდელი ანუ არ ვთვლი ახლა ნეიმარზე თქვა იქი წასულებს ხო ბაპე არის ხო და ჭაობში აი და რაფუსურა კეთებია ნიუკასლი დერას 4-1 ხო ანუ რეალში ბარსაში მანჩესტერ იუნაიტედში რომ გამორჩეულად აი ბელინგემი რა ხო არა ხო მაგრამ ეს ახლა გუშინდელია რა 20 წლისად ბავშვია ვიძახი რომ აი ზიდანი რო ხო ბაპე ხო რა იყოს რეალში რა ან მანჩესტერ იუნაიტედში უნდა მაგრამ უნდა იყოს არა უნდა მაგის თქმა მინდა რა ყველაზე უცნაური სეზონია ერთ-ერთი წელს არ შეიძლება რომ ეგეთი 4 გამორსასწაულ გუნჩი არ თამაშობდეს საუკეთესო ფეხბურთელი და დღეს არ თამაშობს და კი მილისიუსი თამაშობს იქ მაგრამ უკვე უნდა ისეთი აი მართლა ბაპეს ტოპ არ სკოლავდი რომ ეთქვი რომ პირველია ხო ნუ ისიც პირველია დაუშვათ თავი ბრაზილიაში პირველობაც არ არის პატარა საქმე მაგრამ აი ბაპესნაირი კაცი უნდა რა რეალ მადრიდს რა ზანგული დამცა რო არ წავა ეს აიაქსი კიდე გამოვა ამ კრიზისიდან დარწმუნებული ვარ და ჩვენი მიკაუტაძის იმაზე ჯინაზე ხო არ გაფუჩხება გუნდი მაგრამ ჩვენი სადარდებელი მე მგონი ამ შემთხვევაში ის არის რომ აი რომ გამოვა და დაлагდება იქ იყოს იქ იყოს ამის მე მაინც გონია რომ არ არის ერთი კაცის გადაწყვეტილებით გიო იქ წასული და არ შვება არ ხდება და არ აკეთებს აიაქსი ესე რომ ერთი კაცის გადაწყვეტილება და ვიღაცის ახირება არ ყოფილა ხო და არა მეც ახლა ეს ცვლილი არ ვიცი რა ის არის დაურეკო უთხრა შე ცოტა და აგინდა ამ ბავშვისგან ათამაშოთ გინახია მე რაც თამაშობდით არა არ მინახია სხვათა შორის არც იქ არ თამაშობდა ხა როგი თამაშობდა თქო საი შვილმა მოუგო შვილი უტანს გოლებს ტვენტეში მაგი შვილია და იმის აგია დაინდოს ეს მამამისი გამოვიდა კიდე შვილმა შეაგდო კიდე და კი გამარჯვების გოლი იყო და თან გაართული გოლი ძალიან გამიხარდა რომ კიდეს ფორმა გამორჩეულია ეხა იქ ხო ყველა რეალში ბარსელონაში და ტოპ ჩემპიონატში რო არიყოს არ არის ტრაგედია აი შტორმი მშვენიერი გუნდია კარგად აყვაროლებსია ხო ისე ხო არ არის სავსე სტადიონზე თამაშობს მე მაყოფილიო ეხა სადმე რო წავიდე სიტყვაზე იმაში რა ქვია ლაციოში და სკამზე იჯდეს იმას მირჩენეს შტორმის ლიდერი ხო ნუ ამეთორი განსხვავებებია უბრალოდ და სამწუხაროდ ხო იცი რა ცოტა და რა მოკლია და ხან მოკლია ეს ჩვენი საფეხბურთო კარიერა ძალიან მალე თავლია ლაციოზე ხოლმე ისწავლე მაშინანებ ფეხბურთს დაუზა ძნელია ხო და ყველა ფეხბურთ მამარდაშვილმა სხვათა შორის ძალიან კარგად ითამაშა ასე ამბობ სტაბილურობის ისა ხო ნუ თამაშობენ სამ ხარო საზონოს ჯერ კიდე ფეხი მე მგონი გონდე არა ხო შუშებული ხო შუშებული ნუ იმედია რომ ჩვენი ბიჭები სანაკრებოთ ხო მაყურებელს ვეტყვი რა სიტყვი იმაზე რა ქვია ინტერესებს შენი აი ვთქვათ ვინც არის ხალ ნაკრებში გამოძახებული იცი რა ვინ ვთქვათ გეგონა ვინ არ გეგონა ვინმე თუ დააკლდა შენს და დააკლდა ან ფიქრობდი რომ მე მაგალითად ერთან ორ ფეხბურთელს საქართველოს ჩემპიონატიდან გამოვიძახებდი რა თუნდაც იმიტომ რომ ეს ტურნირი ტყუილად არ ტარდება ახლა კი დინამოდან არიან მაგრამ თქო არაბიჯის გამოვიძახებდი რა ნახავდი ერთი ან ყოველთვის მე ჩვენ დაგვარ რაც შენ თქვი რომ დამანახეთო მეცო რა დამანახეთ მეც რომ რა ქვია როგორ არის რა არის რა დაშავდება რომ გამოვიძახოთ იმიტომ რომ იმ ფეხბურთელს და სტიმული უნდა ეხა ეს ბიჭი დაბრუნდა რაღაცა საკეთებს თამაშობს და სხვათა შორის კაი სეზონი აქვს და არაერთხელ აღვნიშნეთ ჩვენ წელს მართლაც კარგი სეზონი აქვს და შეიძლებოდა გიოს გამოძახება თან გიორგი ნაკრები ხო საკმაოდ გაუგებარ სიტუაციაში დატო ანუ მე მგონი გიორგის იმასაკში როცა ის ნაკრების ტვირთი დაადეს
ჯობდა რომ სულ აიმაზე ვარო თავის ასაკშიც მიცემოდა თამაშის საშუალება უფრო მეტჯერ. მე ესენი რომ პირველად გავიდნენ იმაზე რა ქვია შესარჩევზე ხო და გასვლა გვინდოდა იმ ჯგუფიდან, ახლა ბულგარეთი და გერმანია ყავდა არანორმალური და კიდე უელსი და ვიღაცები. მაინც გასვლა გვინდოდა. გვინდოდა და ბრაზდებოდით ამაზე რომ ვერ მოიგებდნენ ვინმესთან, ეგრე კი არ იყო. ახლა კაი მოლდოვასთან ის რაღაც საოცრება მოხდა და მივხვდით ამას, მაგრამ გვინდოდა რომ გასულიყო. მაგრამ იმ პერიოდში ოლიმპიადა არ იყო ისეთი პრესტიჟული როგორც ახლა. იმიტომ მესიმაც ითამაშა იმისვე ნეიმარმა და ყველამ და უნდათ და ეხლა რას ვამბობ ხოლმე? იმ დროსაც ამათ უწევდათ 6-ში თამაშებს, უწევდათ საოლიმპიადო ნაკრებში თამაშებს. იქაც მე და ბიძინა ბარათაშვილი ვამბობთ, ხორ ჯობდა რომ გასულიყვნენ ესენი, იმიტომ რომ ამა ესენი რაღაც დიდ ფორუმზე რო არ არიან არასდროს წარდგენილები, საცოდაობა უნდა გასულიყვნენ და გავიდოდნენ იმ ჯგუფიდან აუცილებლად. გიოს, შოთის, ანჩაბაძეს, ხუდუშა. ჯამარას არ უწევდა. ჯამარას არა, ეგენ ორი სამი ძიდიდები იყვნენ. აი, ხუთკაც გვიწევდა. ჯგუფი გახსოვთ შეკრა. იგივე იყო, მაშინ იგივე. აა, უი, დიდი რასაც თამაშობდა, ერთი თეატრი შეთამაშობდა. თეატრი ესენი თამაშობდა. კინაღამი გავიდნენ და ხა იქ ვერ გავიდოდნენ. ხო და ესე ახალგაზრდებს კაი, კაი სენსაციური თამაშები აქვთ მოგებულები, იმიტომ რომ იტალიასთან ამ გასული თბილისში ხوار თამაშობდნენ იტალიაში. ხო, ორი იტალიას რუსთავში. არ მახსოვს, მაგრამ რუსთავში მოვა, რუსთავში ეტა. მე ბუფონი იყო. ბუფონი იყო. და გატუზოც იყო და მერე რო იჭუბეს და რაღაცა. Ну, მერე სამაგვით არეცოში 1-6-ით მახსოვს. ხო, არა, ეგენი კარგები იყო, მაგრამ რას ვამბობ, იცი, აი არაბიძესაც ი განუგრავა ყავდა ნიჭიერი, ნიჭიერი, ეგრევე დიდ გუნჩი შევაგდეთ. მაკარიზე იყო. მაგრამ 16-17 წლის, აბა ეხა ხო. ზოგადად პრიორიტეტზესაო. ხო, 19 წლამდელებში ეთამაშა, 21 წლამდელებში, იმიტომ რომ იქ უფრო რაღაც ჩამოყალიბდებოდა. ლევანტენია მეტნაკლებად უცებ, მაგრამ ჯანო, ყენია, მჭედლო, რა 17 წლისები იყო. ყველა იქ იყო ეგრევე და მე რა არიცი და თითქოს ისე არის რომ უკან დაბრუნება, უკან გადადგმა ბიჭებს არ უნდა და იჯღანებონ. მე მინახავს ფეხბურთელები მაშინ ფედერაციაში ხო მუშაობდი აჩი და ახალგაზრდული სტუდენტი ბასაზე მოდიოდა რომ თავარცხნას ეკითხებოდა რომ ვინ არ ჭირდება ეგორი წავიყვანო და ის ვიზეს იტყო და ისინი ემალებოდნენ და არ მიყვებოდნენ ახალგაზრდულს. ხანუ არის ეგეც, ხა მე არ ვიძახირო ეგ კარგია და მაგრამ უკვე რომ ამის გემოს გაიგებ იქ თითქოს უფრო ხა თან იმის თქმის არ იყოს ლევან დიდ ფორმზე როცა არ გიწევს თამაში. აი მაგასო, ჩვენ არის ქვეყანა მაგასო. თუ იქნებოდა დიდ შეიძლება დიდი შეამუნები წასულიყო ყველა და ეთამაში. სატურნი რო დაფაუდა ეს უნდა არსებობდეს, რომ სად შეიძლება რომ ყველაზე კარგი შანსი გქონდეთ, რომ ხო, მაგრამ ნუ აი ძა მე იმ დროისათვის ძალიან რთული იყო, ხა ჩივაძესთვის ეს გადაწყვეტილი. ხო, აი ეხა ხა და არ თქვენ ბირთვი იყავით რეალურად. ხო, ძირითადად ის ფეხბურთელი იყო თითქმის ყველა რა. ხო. და ახაზე გაიგდა ხუთი კაცი გაუშვი, ეხლა თვალსა თამაშია, და ისიც მიკრომზე გამოვიდა პუბლიკებით როგორია, ხო, და რთული. მაკეტო რთული იქ ყოფნა და გადაწყვეტა, ყველას გონია შეიძლება ეგრეა, აბა. კი ბატონო. ხო, მოკლედ. აი ქვილითაიას რომ მაგალითად არ უწევს რამდენი ხანია უკვე. ეხლა ცოტა მე მაგალითად ქვილითაიას ვფიქრობ, რომ შეიძლება ქვილითაიას გამო. ეგეც უცნაურად არის ხოლმე, ხანა მოიჩემებენ ამას არ ეძახენ. აი ზივზივ ეს არ ეძახდნენ, არ ეძახდნენ და რომ მახსოვს რომ ვაის და უსვით შეკითხვა რომ ბუდუს რატო არ ეძახდი და ვინც მაკითხოს სოსო ეგო ფეხბურთის აზზე არ არისო ხო და ეხა თუ არა ვარ ეგერ გამოვიდა და მე უფრო სხვანაირად აი მე როგორ ფიქრობ იცი ლევან შენ რო როგორ ჟურნალისტი მისვავ შეკითხვას რატო არ ეძახი ამას და რატო არ ნიშნავს რომ მე შენზე მეტი ვიცი არა ეს ნიშნავს რომ გაინტერესებს რატო გამოვიძახე თქვა მე შეიძლება ხალხ საინტერესებს ხო თუ მე გაგცემ პასუხს ჩემი აზრით ხო ხო და ყველაზე მარტივი მან და ვარ მე კი არ მე შენი უპირატესობა დამეკიცე პასუხს მე გეუნები რომ მე დღეს ვიფიქრე ვიფიქრე მაგრამ რაღაცეებში არ ჯდება ხანდახან აი ხა დღესაც რასაც უყურებ არ მინდა უბრალოდ გვარები თქვა გვილთაი გამოვიძა არ გამოვიძახო და გამოვიძახო სხვა თავდასხმელი რომელსაც ფიქრობ მე შეიძლება ვწდები მაგრამ ჯობდა ის გამოჯო ის გამხო როგორც ხა შეიძლება არის კიდე რა იცი ზოგი ფიქრობს რომ ეს შუხურობს რომ არ არის ძირითაჩი დაუშვათ
და იქ სკამზე მაგრამ აი ნუ ესე ჩემი მისახედია არ მგონია რომ ეხლა ამ შემთხვევაში არის კიდე რომელი კანტონა ჩვენ არავიდესაც იგივეა ეხლა რომ რაღაცა ვითომ აი როგორ ჩვენ თქვი რომ რაღაცა ვითომ მაშინ რაღაცა არა ისე არა ესე არა და რაღაცა პრობლემა აი გავიდე წლები კაცია უკვე დიდი ბავშვი აღარ არის გამოუძახე პოზიციაზე შეიძლება არ მოუწიოს თამაში ესეც რთულია რა ეხლა რომ ვინ არის შენი კონკურენტი ხა შეიძლება ძალიან კარგად თამაშობდე მაგალითად გახსოვს ერმელკაძე ღრიჯო როგორ არ მახსოვს სამჯერ 35 ბომბარდირი იყო საუკე ერთხელ რა ნაკრებში რატო შოტიკო თამაშობდა და ესეც 35 ხარდა და ვერ იძახებ მაგ შემთხვევაში ამ დროს ეხა დღეს 35 გოლი ქონეს ვინმე საქართველოს პირობაზე შეგდებული ვიჯორჯიას მელკაძეზე ხო დინამოშიც იყო დინამოშიც იყო ხო ჯოვან ელბერი ბრაზილიის ნაკრებში ვერ იძახებ ბუნდესლიგაში თამაშობდა ბაიერში საუკეთ ჩემ დროს იყო და რა 16 გუნდი 17 გუნდი ჩემპიონი ეხა ეხა სადაც გინდა იმ ნაკრებში თამაშობ მაგრამ ისეთები ყავდათ რომ ვერ იძახებ ხო ეგეც არის რა ბეტონო. ერთხა მახსოვს რომ ისრაელში შოთი თელავიში მუშაობდა, მაღაზიაში შევედი და ძალიან ისეთი გულშემატკივარი რომელსაც ყოველთვის დის აქ წლის სეზონ აბონიმენტი ნაკედი იმან დაუწყო კამატია ეს რატო შოთი უთხრა დაწერა შენი ძირითად. დაწერა იმან შოთი გვერდზე და ერთი კაცია განსხვავა. ეხლა ეუნება რომ ბიჭო, ცუდად კი არ გამიგო, ბიზნესმენ მაღაზიის ფლობელსა და ცნელ შორის ერთი კაცი ხო შეიძლება იყოს კიო აბა ეგარიო რაბა 9 კაცში რო ცდებოდეთო არ ჩენ გეკრებოდა ეგ სეზონის კარტაო არც მე ვიქნებოდი მცნელიო იმიტომ რომ ერთი ეგეთი იმიტომ რომ და მithumetes როცა ერთნაირ ერთ მეტნაკლებად ერთნაირ ფეხბურთელებზია ხო არ არის რომ აი ძალიან დიდი განსხვავება როცა არის რომ აი რატო ამას არ შვები არი ახლა ამ ახალგაზრდებში ვინც ჩვენ გვყავს იგუა გაგნიძია ახლა ეს რა გვარი ეს ბავშვი ეს რო გამოიძახ წია თამაში რა თამაშა კოჩორაშვილი კოჩორაშვილი ძალიან ოი ძალიან ჭყინტი კარგი ყველია ხო და რომელი უფრო მოირგებს ახლა მაგ პოზიციას და რომელი უფრო აიღებს თავის თავზე პრობლემა უნდა დახოს იქ არა ნუ ძართულია თქო რა შეიძლება მაგაიშოთა რო შევიდა იქ მაგაზე კარგამბოს მოყვი ბოლოსკენ ერთი წამი კი კი დინამოში ვარ და რაღაც ძალიან არ ვიტყვი გვარებზე მაგარი თამაში გვაქვს მეორე დღეს რა სერიოზული საერთაშორისო ჩვენ დროინდელი სხვა არა არა მე ვარ ხო შენ უკვე აღარა ხო ხო და თქვენ რა ყოფილიყავით რა გვიჭირდა ხო და თაღაც თამაში სერიოზული და დიდი ამბებია და მირეკავენ სუე ჟურნალისტები აქეთ იგი და ცაბაძე ცაბისა მირეკავს და თორო ისო სავარაუდო შემადგენლობა მითხარიო რა დავწერო რა მე ვთქარი ხო არ გაგიჟდი რა სავარაუდო შემადგენლობა უნდა გითხრა ერთი ამბავია და დანიშნულია ღამე 12 საათზე 11-ზე შეკრება მწვრთნელთა სპორტული იმისი რომ უნდა იმსჯელონ შემადგენლობა აბა რა ვქნაო რა ვიცი მოთხარი ჟურნალისტიკა შენი დაწერე ხა ვინ გთხოვს პასუხს მე ვთქარი შეგეშლება არ შევ ჩემი ნათქვამით რომ დაწერო მე მეტყვია ვინ გეკითხებოდა რატო დაწერე და შენი დაწერე კაი დილას ახლა ამათმა 5 საათამდე გაათენეს იჩხუბა და დილას გამოვათო 11:11 თუ რა გაზეთი იყო არა 11:11 ან სარბიელო ნუ რაღაცა ვიყიდე ეს გაზეთი და შევდივა რა იმაში და იქ პირველ სართულზე რა აკავდე შემადგენლობას გადავშალე და იქაც შევხედე ზუსტად ერთნაირადო რა მე ეხუმრებოდი რას მოიკალეთ და გათენდებოდა და დაგეწერა და როც ზათევრებს ახლა ჩვენცო დავწეროთ შემადგენლობა ნუ კაი ერთი კაცი შეგეშლება მაგრამ თუ გამოიცანი გამოიცანი შეიძლება საკითხები ვის შეშლება ხო ნუ თუნდაც ან შენანინოს ო ერთაი მოკლედ წარმატებები უსურვოთ, ეგარი დავარი გაგვიხარდება და რაც დავივიწყებთ იმას და კამათის ეგარი ხარ, რომ წავაგებთ ეზოში ფეხბურთის თამაში დავიწყეთ, მაკაცები ერთად რომ ვითამაშებდით ფეხბურთს, რომ წავაგებდით, მე ერთმანეთს ვეჩხუბებოდით ხოლმე, ეს რატო ქენი და ისე ქენი, ეგარი ფეხბურთი მაგიტო გვიყვარს, აბა. ძალიან დიდი მადლობა, ლევან. აჩი. თქვენ მადლობა, სიამოვნე თქვენთან საუბრით. კი ბატონო, მომავალ შეხვედრამდე შევხვდებით. საინტერესოა ლევანთან საუბარი. დავისტავოთ, შევხვდებით შემდეგ სამშაბათს. კარგად ვანდებოდეთ დროებით.